ხაშის გზნობაში მწარი თორემ დაგეცლებეთ გზნობა მისავსე ვიჩემ ჩარეზო თქვენ გულის გარე არ დამიჯერებ დამცინებ ჩუმას იტყვით ვინ არის თავს რომ გვაცოდოს დიახ თქვენ გაფლანდა ცხოვრებას ფუჭა ეს კი ყველაზე მეტად მაცობებს მერე გაიხსენებ რას გარიგებდით თურმე რა არის სამჩევის ფასი მენდით რომ დაგეცლებათ ოცნების დასი დიდი მადლობა ეს ბექა ჯოხაძე და ჯგუფი აედონია განსაკუთრებული მადლობა ბატონ დაჩის სადაც